Sigarivestan nebzoli organizatsia bis gaertieneba Oxfam-a gamoaqna angarishi, sadats natkvamia rom soplioshi umdidresi 62 adamianis khoneba ugharibesi 3 miliardi 600 milioni adamianis khonebas gautolda. Am monatsemebze vtslad akhla Nuki Baghdavadze isaobros Nuki Dilamshidobis. Dilamshidobis Nuki. Dilamshidobis britanuli sakvelmokmedo organizatsiis Oxfam-is 2016 tslis qlevis mikhadvit planetis qvelaze mdidari mosakhleobis 1% anu 73 milioni adamianis khoneba mteli danarcheni katsobriobis jamur khonebas gautolda. Oxfam masiti gamotula, aseve gamotvala rom planetis 62 umdidresi adamiani imdenive moțulobis aktivebs flobs, ramdesnats dedamitis qvelaze gharibi natsili ertad. 2010 წელს 68 უმდიდრესი ადამიანი ფლობდა იმავე მოცულობის სიმდიდრეს, რამდენსაც მსოფლიო მოსახლეობის უღარიბესი 50%. 2015 წელს ეს რიცხვი 62-მდე შემცირდა. Ახალი გამოთვლები საქველმოქმედო ორგანიზაციამ შვეიცარიული ბანკის კრედიტ სუისის ოქტომბრის მონაცემებზე დაყრდნობით გააკეთა. Პლანეტის მოსახლეობის 10%-ის აქტივების მოცულობა $79,000-ია, ხოლო 1%-ის $760,000. Მკვეთრი სოციალური უთანასწორობა, რა თქმა უნდა, უარყოფითია დაისახება ეკონომიკურ ზრდაზე. I don't think this is just about governments. Natural dimisia rom ekonomika funktsionirebdes saqovoltao ketildgeobistvis, momavali taobebistvis, realurat saxezia umdidresi 1%-is gamdidrebaze orientirebuli sistema. Misgavsi utanastoroba msoplioshi didi khani ar dafiksirebula. Tavrobebs mouzodeb ti daizgon realuri kmedebebi arsebuli tendentsiis shesacherebulad. Საინტერესოა, რომელი ქვეყნებიდან არიან ეს ადამიანები, რომლებიც მსოფლიოში უთანასწორობას იწვევენ. ამერიკის შეერთებული შტატები 32 ადამიანი, გერმანია 7, ჩინეთი 3, საფრანგეთი 3, ჰონგ-კონგი, ინდოეთი 3-3, იტალია 2, ბრაზილია, კანადა, იაპონია, მექსიკა, ნიგერია, საუდის არაბეთი, ესპანეთი, შვედეთი, ტაილანდი და გაერთიანებული სამეფო თითო-თითო ადამიანი ჩემოიფარგლებიან. მაგალითად, ბილ გეიცის ქონება, რომელიც $77 მილიარდს შეადგენს, ბელარუსიის მთლიან შიდა პროდუქტს აღემატებს. Საინტერესოა ისიც, რა საქმით არიან დაკავებულები ეს 62 ადამიანი. 12 მათგანი დაკავებულია საცალო ვაჭრობით, რომელიც მოიცავს ვაჭრობის მოდის ბიზნესსაც. 11 ტექნოლოგიების ბიზნესი, 9 მათგანს სხვადასხვა სფეროში აქვს ბიზნესი, 8 საკვებისა და სასმლის ბიზნესშია ჩართული. საფინანსო სექტორში მხოლოდ 5 ადამიანია დაკავებული, 3 მედია ბიზნესით, 3-ით უძრავი ქონების ბიზნესით, 2 ავტომობილების ინდუსტრიას ხელმძღვანელობს, გართობისა და ტელეკომუნიკაციის ბიზნესით 2-2 ადამიანია დაკავებული. Რაც შეეხება ავიაცია, კოსმეტიკა, ენერგეტიკა, წარმოება და ფარმაცევტიკას, ამ ბიზნესით ერთ-ერთი ადამიანია დაკავებული. Საინტერესოა ის ფაქტიც, რომ პირველი 10 უმდიდრესი ადამიანიდან 9 მამაკაცია. Oxfam-ის მიერ შესწავლილი 10 კომპანიიდან 9-ს აქტივები მოეპოვება სულ ცოტა ერთ ოფშორულ ზონაში. ოფშორული ზონების მეშვეობით კომპანიებმა მოახერხეს თითქმის $8 ტრილიონის დაზოგვა. Oxfam's report releases. Ნამდვილად, სურთ თუ არა ადამიანებს ისეთ მსოფლიოში ცხოვრება, სადაც ადამიანების 1% ფლობს მეტ ქონებას, ვიდრე პლანეტის დანარჩენი მაცხოვრებლები. Გლობალური უთანასწორობის მასშტაბები შემაძრწუნებელია და მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხი საერთაშორისო დონეზე დღის წესრიგში დგას, უბსკრული მდიდრებსა და ღარიბებს შორის ძალიან სწრაფად ფართოვდება. Ბოლო წლებში ჩატარებულმა თითქმის ყველა კვლევამ აჩვენა, რომ სოციალურ უთანასწორობასთან ხელისუფლების ბრძოლის ისეთმა მეთოდებმა, როგორებიცაა უფრო მდიდარი მოქალაქეებისათვის გადასახადების მომატება და შემოსავლების გადანაწილების სხვადასხვა ფორმებმა, არ მოახდინა ნეგატიური გავლენა განვითარებული ქვეყნების ეკონომიკურ ზრდაზე. Oxfam-ის ანგარიში ნათქვამია, რომ მსგავსი უთანასწორობა გლობალურ სიმღარიბესთან ბრძოლას აფერხებს. ყველა საქველმოქმედო ორგანიზაცია, რომელიც ამ საკითხზე მუშაობს, მოუწოდებს მთავრობებს გაატარონ სოციალური პოლიტიკა, რომელიც მიმართული იქნება დაბალი შემოსავლების მქონე მოქალაქეების უზრუნველყოფის დონის გაზრდისკენ. Მადლობა ნუკი ინფორმაციისთვის. Ამ თემაზე საუბარს სტომართან ერთად განვაგრძობთ თავისუფალ უნივერსიტეტის ეკონომიკის ლექტორი ბადრი გელიტაშვილის ჩვენთან ერთად. ბატონო ბადრი, დილამშვიდობის, მოგესალმებით. საქმეში მოცულობით ინფორმაცია მივიღეთ სიღარიბესთან, ძირებსა და ღარიბებს შორის უფლთან დაკავშირებით. ბოლო ინფორმაცია უსვამის 62 ადამიანი, რომელიც ფლობს თქვათ პლანეტის 4 მილიარდ ნახევარზე მეტი მოსახლეობის მქონებას უღატაკესი. რამდენად დიდი პრობლემაა დღეს სოფლიოში იგივე ოფშორული ზონები დაიწყოთ, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ ოფშორულ ზონებში კომპანიების წილი გაიზარდა და სწორედ ამიტომ, თქვათ, ისინი აღარ იხდნენ გადასახადებს, შესაბამისად, ასე ვთქვათ, მალავენ თავის შემოსავლებს და ეს აჩენს უფრო მეტ პრობლემას ღარიბებსა და მდიდრებს შორის. Ამ ანგარიშიდან, რომელიც Oxfam-ის წარმომადგენლის მიერ იყო დაოსზე გაჟღერებული,
ყველაფერი ისე ჩანს, თითქოს ეს ოფშორული ზონები შექმნილია რაღაც მდიდარი ადამიანების ვიწრო ჯგუფის მიერ და მათ ნებასურვილზეა ყველა მათი არსებობა დამოკიდებული და თითქოს ეს მდიდარი ადამიანები არიან პრობლემა საერთოდ ცალკეული ქვეყნებისთვის და მთელი მსოფლიოს საზოგადოებრივობისათვის. Მე უბრალოდ როგორც ეკონომისტი მიმაჩნია რომ აქ ყველაფერი მიზეზშედეგობრივი კავშირია პირველი ერთმანეთში არეული და თავდაყირა წარმოჩენილი პირველ რიგში იმიტომ რომ მდიდარი ადამიანები რომელთაც თავიანთი სიმდიდრე შექმნილი აქვთ თავიანთი ნიჭით იდეებით მათი დანერგვისთვის საჭირო რისკის გაწევით თავის დროზე და ასე შემდეგ ისინი არიან მსოფლიო ეკონომიკისთვის მამოძრავებელი ძალა პირველ რიგში და ისინი და ცოტა ძნელია მათ მიმართ უარყოფით კონტექსტში და უბრალოდ აბსურდია არათუ ძნელია არამედ უსამართლოა და ბატონო ბატრიცხვით თუ არა რომ თავრობებმა უნდა იზრუნონ ამ კუთხით გარკვეული ზომები გაატარონ რომ ეს უთანასწორობა გარკვეულწილად შემცირდეს ეს არის უბრალოდ ჩემი აზრით ერთის მხრივ არარეალისტური და მეორე უსარგებლო მოწოდება იმიტომ რომ მსოფლიო მთავრობა როგორც ასეთი არ არსებობს და მსოფლიოში კომუნიკაცია ზონების დახურვაზე იყო საუბარი. კი ბატონო, მესმის, მაგრამ ამაზე უბრალოდ შეუძლებელია შეთანხმება, არა თუ ოფშორული ზონების დახურვა, არამედ თუნდაც საგადასახადო ჰარმონიზაცია. აი მაგალითად ევროკავშირი რომ ავიღოთ, ევროკავშირის შიგნითაც კი დღემდე მიუღწეველი მიზანია, თუმცა ამაზე არაერთხელ მსჯელობდნენ ევროკავშირის მაღალი რანგის ჩინოვნიკები ჯერ კიდევ ევროს ზონის ჩამოყალიბების პერიოდში. ანუ თქვა საუბარი რომელიც მიდის იგივე დავოსზე გაჟღერ და იგივე ოქსფამმა გამოქვეყნა, თუ არის საუბარი რომ აღარ წრეებში ევროპაში მიმდინარეობს ამ ეს საუბარი. ანუ რეალურად ეს არის საფუძვლის მოკლებული და ეს არის საუბარი საუბრისთვის თემის წამოწევა იმისთვის რომ რატომ ხდება მაშინ საუბარი საუბრისთვის დღის წესრიგში რატომ დგას ეს საკითხი ასე გამოდის და ხანგრძლივი დროის განმავლობაში ასეთ შტაბეჭდილებას ტოვებს მაგრამ ცალკეული ჯგუფები იგივე ეს ოქსფამის ინიციატივა არის ადამიანთა გარკვეული ჯგუფის გარკვეული მიზანსწრაფვის გამოხატულება და გარკვეულ მოტივაციას ფლობს ეს ადამიანები, რომ ასეთი პოპულისტური თუ სოციალისტური რაღაც შეხედულებები გავრცელონ მსოფლიოში, მაგრამ მთავარი ჩემი აზრით არის ის, რომ პრობლემის არსი მდგომარეობს არა იმაში, აი ჩამოთვლილი მთელი რიგი ქვეყნები იყო დასახელებული, რომლებიც უღარიბესთა კატეგორიაში რჩებიან დიდი ხნის განმავლობაში. მათი მთავარი პრობლემა არის არა ის, რომ მსოფლიოში არსებობენ მდიდარი ადამიანები და მათი რაოდენობა 1%-ზე ნაკლებია და ასე შემდეგ, არამედ ის, რომ ისინი პირიქით არაეფექტიანი მთავრობები ყავთ, აქვთ მაღალი საგადასახადო წნეხი და პირიქით მათ მოუწოდებდი მე, რომ უფრო ეფექტიანი მთავრობები იზრუნონ იმას, ეხლა ძნელია რა თქმა უნდა ზიმბაბვესნაირ ქვეყანას, ეხლა გლისთავზე სახარების კითხვა, რომ მათ პრეზიდენტი რობერტ მუგაბე შეცვალონ, იმიტომ რომ 30 წელზე მეტია ეს ერთი ადამიანი მართავს და ასეთი პრობლემა აქვთ ძალიან ბევრ ქვეყანას განვითარებულ. ისეც თქვა, რომ მილიონერებს და მილიარდერებს აქვს საშუალება, რომ თავიანთ ქვეყანაში ვთქვათ, გამოყონ თანხა და დააპურონ და გამოყვებონ სხვა ღარიბი ადამიანები. რამდენად სწორია ეს მიდგომა, როდესაც საუბრობენ ამის შესახებ? იგივე ბილ გეიტსი 17 მილიონ ადამიანი გადაარჩინა მალარიის გამო. კი ბატონო, მე მსმენია, რომ ძალიან ბევრი მილიარდერი თავის ცხოვრების რაღაც ეტაპზე მიდის იმ შეგნებამდე და იმ დასნობამდე, რომ დიდი ქველმოქმედებით ფაქტიურად ცუკერბერგი იყო ამას წინათ, როცა გამოვიდა ასეთი განცხადებით, რომ მთელი თავის ქონებას თუ უდიდეს ნაწილს დაუთმობდა ქველმოქმედებს. ერთგვარ აუცილებლობადაც ანუ აქ ზეწოლა უბრალოდ უაზროა. ახლა სხვა საკითხია, რომ მილიარდერი, რომელიც შეიძლება შეკრული იყოს რომელიმე ქვეყნის რაღაც სპეცსამსახურებთან ან კორუფციული გზებით ქონდეს ქონება დაგროვილი და მართლა შეიძლება იქ დააბრალო, რომ ვიღაცას წაართვა და აქედან გამომდინარე ვიღაცა დააზარალა, ეს სხვა საკითხია, მაგრამ ისეთ მილიარდერებზე, როგორც ბილ გეიცია, აბსურდია, ან სოროს თუ ლაპარაკობს. გეთანხმებით, ბატონ ბატრი, საქართველოში თავარია დაბალი საგადასახადო წნეხი, ეს უნდა იყოს პირიქით სახელმძღვანელო პრინციპი განვითარებადი ქვეყნების, იმიტომ რომ სოფლიოში უამრავი მაგალითია, სადაც სწორედ დაბალ გადასახადებს ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, არა ერთადერთი ფაქტორია, სასწაულები მოუხდენია. იგი შვედეთი რომ ავიღოთ და ამაზე აღარ ვიცი. 70-იან წლებამდე რაოდენ წარმოუდგენელიც არ უნდა იყოს შვედეთმა, სწორედ დაბალი გადასახადების წყალობით და იქ იყო კანონის უზენაესობა, სავაჭრო დაბალი ბარიერები, ლიბერალური დაბალი რეგულაციები და მოახერხა სწორედ იმ სტანდარტებამდე მისვლა, როცა უკვე მერე მაღალ მატერიებზე დაიწყეს. კი ბატონო, ბოლოს უნდა კითხოთ, დასასრულს მინდა კითხოთ. რაღაც მერე პრობლემები შეუქმნა სერიოზული უკვე 90-იან წლებში, როცა ზედმეტად
socializebuli. Batonul Batri Bolos mi-a dat că sunt hot, beuri, dragos, mă credem, dar mi-am pus hot anul. Realul, perspectiva și zeodnia perspectiva și hedotuara. Ai mei risc eps, am imartule, uite, uite, sau barierom, izrdeba, socialul ultra na storoba, sau barierom, oxonul sau brus, alim beuri adamei sau brus, alba te sraga sa agresie sa situeps, atcot impenep și romasat, romedisc snops ultra na storobas, atcot soplius miliarde, atcot ședare, da, am absolut cot samus două radami, asta am ogruli, atcot soplius. Ca vista, da, ragat risc eps, șeit sau ses. Risc eps, atcot unda șeit sau scol, al twist, da, ghiu ce nici cu etni smagalitul, da, arsunsca da, ohedot, socialuri, probleme, bi, al twist, არის ხოლმე პოპულისტურად განწყობილი პოლიტიკური ჯგუფების სამანიპულაციო ობიექტი ხალხზე ზემოქმედებისთვის რაღაც განწყობების ცვლილების მიზნით. იგივე ხლა სოფლიოს გამოწვევა. ამოტივით არის სამოქალაქო ორგანიზაცია. კი ბატონო, უამრავი მაგალითი არსებობს, რაც ლათინურ ამერიკაში, აზიაში, ახლო აღმოსავლეთში. გასაგებია ბატონ ბაძე, ძალიან დიდი მადლობა. უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ. დიდი სურვილი ჰქონდა რომ გაგვგზელებინა თქვენთან საუბარი, ერთს აღნიშნავ რომ საქართველოში ბიძინა ივანიშვილი რომ არ ცხოვრობდეს, უთანასწორობა გაცილებით ალბათ ნაკლები იქნება. Vă dați un sam, e salvat, mai înțeles, sorry, sunt în hilari. Vă dați un sam, e salvat, mai înțeles, sorry, sunt în hilari.